მანიეჩნია, ამინდაო შეხერ მანიქრაბს, ტელეფონის მანიქრაბს, მეგობრებო. სახელი ვერ მოვიფიქრე, რა უნდა ერქვა სამ სერიალს. თუ მოგეწონთ იდეო, აუცილებლად გრიჯეთ და ლაიქი. მე უნდა დამიწეროთ კომენტარებში, რა ერქვა სამ სერიალს. დაიწყოთ. ხარ შენ, მე არ მინდა აქ. გემზე არ უნდა იყო ახლა, რატო ვარ აქ? მესადე ზავთ მიდიოდი და წყლის პირას გნახე დაგდებული. მე მოკიდე ხელი, კურსი შენევებული ქონდა და წამოგიყვანე ხალ ჩემ სახლში ხარ. გახსოვს რა მოხდა? რა ვიცი რა მოხდა. თვალებში დამიბრინე და ვერ გაიგე რა მოხდა. და ამოღჩდი აქ. წავარ დანარჩენებს შეთომინებ. თუმცა ჰერი უნდა ჩაყარაბა და გავარ გარეთ. მაინტერესებს რა მოხდა. თანაც არ დავათვალიერო აქ არ ღურო. ე დამინახე, ახლა ყოფილი სამჭედორობა. ვარს თქვენ აკეთებთ? არ ვაკეთებ მე. მეც არ ვაკეთებ. შენ მაინც მითხარი, აკეთებ ხმარს? კი მე ამზადებ. ახლა გამოჩერებული ხმარი. წადი ბევრ კაიფში გააჩე. სკევი დაგხვდება. იმას რო გასწვდი, იქ დაგხვდება ხმარი. კენის ხმარი. კარგი დაგიჭერებს და სკევიდან გასხნი. ახლა წავედე ამოძემნი. მე მგონი ეს არის. პირველი კარიბი არის. ხო, სკევი დამხვდა. გახსენი? ავიღო ხმარი. შემდეგ მივიდე ჭედერთან და კარიბი დაკეტვა და გაიწყდეს. აი ამ ხმარზე რაპარაკობდი. განახებ ხრავე. ამ ხმარზე. არა ეძახდი, მაგ ხმარზე ეძახდი. წადე შვიდობიან რა თქმა ხმარი. ხმარში რამდენი გადაგიხადო, რომ დამშვიდე, რომ გასწორებული იქნები. თანაც არაფერი მავადი. იქ ხმარი შვიდობიან რა თქმა ხმარი ჩუქრი. და დერენგეთ წესია. სომარი რომ მოაყვე ხმარი? ნაჩქო. მეორე ხმარი უკვე აგოლა გათახტერიო. თუ დავარღე მაგ წესს დამჯერე. მადლობა. ახლა წავედი ჩემ მეგობარი მოძემ, რომელსაც გადამარჩინა სიგდირს. ეს წერა ქვისთვისაა მეტასაჭირო. ჩემო მეგობარო, ანუ ვინმეს კითხავ, წავედი ვინმეს შეგითხები. გეტყვა და ჩემ მეგობარი როგორ გადამარჩინა. ხო არ იცი სად არის? ასე რომ სახელი არ მიკითხიაო, მე გადავარჩენი სიკვდილსაო და სახლი მისი იყოსა და კარიო. არაფერი ნითები და დროე მაგ გამოიხვაროსო. და მე წამედიო საბერშიო, ეგრე დავიბარა. კარგი ეგრე იყოს. მადლობა რომ მითხარი. ახლა წამედი სახლში. წამედი ახლა სახლში. ესე ეს წერა ჩემია. ფუ შენი მახმარი ყოფილა. დაგედოთ კარები და ისვეროთ. ეს რა არის მეტა მაინტერესებს. ამა ჩავიდე რა მოხდება? რა უცნაურია. ეს რა არის? რა არის მეტა? კარები გავაღოთ, ჩავიდეთ ძირს. ჩავიდეთ, ასე უცბად. ეს რა არის? რა უცნაურია. 110 მე გადავებით, ხო? ეხლა ამართოთ. მაგრამ შორს ჯობია რომ ართო. ახლო რა ითო დაიწვა. შორს წავარ და უფრო კარგა იქნება. ასე დაიწიოთ ხო კან და ავართოთ. ასე. დავალება მაქვს. წახვალ შენ და მოიშორებ პირს, რომელიც გამოჩნდა. კარგი მოიშორე, მაგრამ როგორ უნდა მოიშორო? ხდი წახვალ და ხალხის თაობას დააკარგენ და გაგდებენ. კარგი შემოსურვებ. მე წავალ არია ეჭვან. აი ამაზე არის, სულ არ მასით არის გაკეთებული. მოდი წავიდეთ და ნახოთ რა ხდება და ხე მოჭრა ჯობია, ბოროგის მოჭრას. აი ხე დავინახე. რა ლამაზი ხე არის. მენარე მასაჭერე რა უნდა ქნა? უნდა მოჭრა აბა. აბა არ მასი ხომ მინდა რომ მქონდეს. აუცილებლად უნდა მოჭრა. ასე. უსვათ. თან იმათმა არ გაიგონ, თორე შეიძლება დამიჭირონ. უკანონოდ არ მასი შეიძინაო. ასე კიდე წავიდეთ ამ ხესთან, მოჭერათ ეს ხე. ასე უცბად. ასე, ესეც მოჭერათ. ასე. ბროკს არ მოჭერ, იმიტომ რომ იეჭვებენ. ასე, ხეს უფრო შეიძლება არ იეჭვონ. ასე უცბად. ეხლა წავედი სახლში. რო არ იეჭვონ, ავიდეთ, მაგრამ კარგი იყო ძალიან. დაღამებულა. წავედეთ დაწვეთ, დაიძინოთ. ვიღაცა დაწვარია ჩემ საწვარში. აბა ადექი ახლა ფეხზე მითხარი. ადექი. არ დგება. ზინავს. გავოთ კარები და ვნახოთ რა ხდება გარეთ. ო, ღამე არის. რა უყო? გავიდე ღამე, გავიდეთ აბა. შევუტევოთ. მე ხო კინის ხმარი მაქვს. მოდი აქ, დიდო მოსტრო. მოდი აქ, მოდი აქ. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. მოგკარი. ისიფში წავედი სახლში. ღამე არის და ფეხზე უნდა აყენო. აბა არ მინდოდა აყენება, მაგრამ მეტი გზა არ მაქვს. საქმე მაქვს, მოდი აქ. მე და რა საქმე აქვს, წავალ ეტყვი. უკაცრავად რა საქმე გაქვს? და მითხარი უნდა წავიდე სახლში. კიდე დაგიძახ ერთი სწორი მომოკიბე. არც ისე დიდი ხნის წინათ ადამიანები და მონსტრები ერთმანეთს შეხვდნენ. იგი ძალიან კარგი ურთიერთობა დაამყარეს. გადიოდა თვეები, გადიოდა კვირეები და გადიოდა წლები და სულ ერთად იყვნენ. შემდეგ ერთმა მონსტრმა თქვა: ყველაფერს დამოასწორე და ეს ღონისძიება გარკვია კიდევაც. და რაშკარ შეგრება დაახლოებით 60,000 მეომრას აღემატებოდა. მისი ლაშქარი მონსტრების გარი იყო შემდგარი. იმდენად შემოგიდია, გამწარებული გიდებდა და ჩვენო ბიჭებმა ბერი იგზორეს. დაიცვეს ეს ტერიტორია, რაც გვაქვს. მე ჯეროქანმა ჰეროსმა მოუხმო თავის ძალებს და თქვა: ჩაკეტილი იყოს პორტალში და აღარ გამოვიდნენ მონსტრები, ვიდრე მზეს არ დაინახავენ. და ვიღაცამ გაუღო ახლახანს კარები და გამოვიდნენ მონსტრები. ეხლა უნდა თავის ძლიერება დაიბრუნოს და მათი კარგი, დავშვიდი. ეხლა წავარ დაიძინებ და ხო არ მითხარი, კარგი? კარგი დაიძინე, ვიცი როგორ გეძინება, ხო არ გეტყვი. კარგი, წავედი, აბა, ხო არ შემოგირი, როგორც მითხარი. რა გადარჩი ბიჭო? სად გადარჩი, წკიბზე გადარჩი. აღარ შევიდეთ დავიძინოთ. იმედია არ გაიგებენ რომ მე გავაღე პორტალი და გადმოვიდნენ მონსტრები. ადექი ფეხზე. ადექი ფეხზე. ორა არ დგება ფეხზე. არია შეგრება ლაშქარი. დღეს უტევთ. როგორც მეთავნა, კარგი წავალ. მეორე დღე არის რაც ამოჩდი აქ. და ეხლა უნდა წავიდე და კითხო. ვინმეს დელაპარაკო, გაიცო კიდე ხარხი. ხო გაიცანი რამდენიმე. უკაცრად გამეცანით. კი არ გაგეცნობიან ეხლა. მოკოზური გაიქცა. საღაც სად ჯანდაბაში მიდიოდი, აბა მოძებნოთ. არ სხვა ვინმეს დელაპარაკო, სხვა ვინმე გაიცნოთ. ეს რა უცნაური სამყარო არის. სანამ ვინმეს გავიცნობ. უკაცრად წავედი ახლა გავიცნოთ ეს. ორა გამოიხედი აქეთ. გამოიხედე. რა ჯანდაბა გინდა აქ? შენი ადგილი არ არის აქ, დროზე მოუსწე აქედან. შინ კარგად მეკცევდნენ ხარხი და დღეს რა მოვიდათ მე და. ასე ცივად არ დამექცევიან. უკაცრად. სად ხარ? ხორცი მოკრა მამას. ახლა გიჩვენებს ერს. რა თქვი? უნდა მოგეკრე ხორი? არ შეიძლება მაგისოგრა. რატო არ შეიძლება ხორის მოკრა? იგი ხო ხორცს აგდებს. ასე გადმოცემა რომ ერთი ქალი არსებობდა სახელად ენიდა, რომელიც ამ ქვეყანას მართავდა. და მაგან დაადგინა რომ ღორის ხორცი აიჭვება და დღემდე ეგრე ვართ. კარგი, როგორც მითხარი. წავედი ახლა მე. თვითონაც წავიდა. ახლა რა ქრათ ახლა. გააგრძელოთ. ვის დაელაპარაკო ახლა? თუ დაათვალიერებ აქ ქაურობას მერჩენია. ახლა წავედი და უნდა ვათვალიერო. ეს რა უცნაურობა შენობა. ერთი შევიდე გავიგო. კი მე არის სასასვრი, აბა ავიდე, რა ხდება? ო, არაფერი არ არის ისეთი, არაფერი. კიდე ავიდე? ხო, კიდე ავიდეთ, მოდი. აღარც არაფერი არ არის ისეთი. ბიჭო, რა დაათვალიერე? დაღამებულა წავარ სახლში ეხლა. უნდა დაიძინო. მონსტრს რა უნდა აქ? მოდი, მოკრა. მონსტრი ხარ? ხეცი არა? ხეცი კი არა ის ყოფილი ხარ. ეხლა სახლში არ მიდიან, მოდი მოძევროთ ვინმე. მოდი აბა. გაბა. მოდი აბა. გაბა. ჯერ გაიგო, მოდი აბა. გაბა. მოდი აბა. მიმიტოს. შენ მოდი აბა. მოდი აბა. ასე. აბა, აბა. გაიგცეთ, გაიგცეთ, გაიგცეთ. შევუტიოთ ისევე. აბა. აბა. და ვინმე თუ გადარჩეს თავს ხანი. წავიდნენ ყველანი. აბსოლუტურად გაქრენ რა. მონსტრები დაინახე და ხმარია იშიფრე და დახოცე ყველა მონსტრი რა. თუ აღარ არის არჩენილი. წარი ჩემ სახლი ხო იცი? წადი და გააღე ის გარები. იქ სკერი დაგვხვდება, იმ სკერს რო გასვნი, რაღაც წერილი დაგვხვდება. მე ძალიან მნიშვნელოვანია. ეცადე რომ იპოვო ის. მეტა რა გამწარებული გავარდე. მომი დაიწყო და რომელია მე და მაგის სახე? გონი ეს არის ხო? ეს სკერი დამხდა. ასე, მივიდეთ გასვლა და რა ხდება. ერთი გავუქვა ბურთში. არის საიდუმლო. აბჯარი და ხმარი. ნახო, რუკა უნდა წახვიდე შვიათ ხეზე. იპოვი რუკას. ეს შეუძლებელია. როგორ არსებობს საიდუმლო აბჯარი? ვერ მოასწრო თქვა და წავიდა ომში. ახლა წავედი საიდუმლო ის ხე უნდა მოძებნო. შეუსრულოთ ხონა. იქნება საიდუმლო აბჯარი ნახო და დაამაცხო. დაკეტოთ კანები ღია არ დაუკვტოროთ კაცს. ომიდან რომ მოვა.